მოგესალმებით ყველას, ვინც უყურებს ამ ვიდეოს და უყურებს ჩემს ვიდეო ბლოგს. დღეს მე მოგიმზადეთ ახალი გადაცემა, რომელიც რა თქმა უნდა ეხება დასუფთავებას და დღევანდელი დღის თემა დავირჩიე მიუდგომელი ადგილები. უფრო ვიტყოდი, სუპერ მიუდგომელი ადგილები, იმიტომ რომ მათი დასუფთავება ჩემი აზრით არავის არ უზის ყოველდღიურ რუტინაში და გვახსენდება არც თუ ისე ხშირად. დარწმუნებული ვარ, სარეცხ მანქანას ყველა ძალიან ხშირად ვწმენთ გარედან, მაგრამ მას აქვს ბევრი ისეთი დეტალი, რომელთა დასუფთავება ასევე აუცილებელია იმისათვის, რომ ეს კეთილშობილი მოწყობილობა, რომელიც ესე გვიმარტივებს შრომას, გვემსახუროს ხანგრძლივად, იყოს გამართული და ასევე ტანსაცმელმა არ აიკიდოს ომის სუნი. ამიტომ დღეს მე დავასუფთავებ სარეცხი მანქანის შიდა ბარაბანს, ამ დამჭერ რეზინს, კარს შიდა მხრიდან, სარეცხი საშუალებებისთვის განკუთვნილ განყოფილებას და ამ პატარა კარს მიღმა დამონტაჟებულ ფილტრს. ჩვენი სახლი არის პატარა და სამწუხაროდ სარეცხი მანქანის დადგმა მოგვიწია სააბაზანაში, თუმცა რეკომენდაციით მისი ადგილი აქ არ არის, რადგან ამ სივრცეში არის მაღალი ტემპერატურა, არის ტენიანობა მომატებული და ხელს უწყობს პორების ობის გაჩენას. სარეცხი მანქანის მოვლისთვის გამოშვებული არის ბევრი ქარხნული პროდუქტი, მაგრამ მე დღეს გავაკეთებ არჩევანს ისევ ბუნებრივ საწმენ საშუალებებზე და დღევანდელი ვიდეოს მთავარი გმირი არის საშუალება, რომელიც საუკუნეები ადამიანებს გვიდგას გვერდით ჭუჭთა ბრძოლაში და ეს არის ძმარი, მაგრამ დღეს მე ვიყენებ უშუალოდ თეთრ ძმარს, რადგან კვლევებით არის დამტკიცებული, რომ თეთრი ძმარი ხელს უწყობს, ესე იგი, მიკრობის უჯრედის მემბრანის ნგრევას და საბოლოო ჯამში სპობს ამ მიკრობს. ძმარს მივაშხურებ შიდა ბარაბანს, რეზინს კარგად ჩავალბობ, მივაშხურებ ასევე კარს და სარეცხო საშუალების სპეციალურ განყოფილებაში ჩავასხამ. სანამ ძმარი აკეთებს თავის საქმეს, ქვემოთ მოუხსნი ფილტს, რომელიც დამალულია იმ პატარა კარის ქვემოთ და გამდინარე წყალში გავრეცხავ. ეს ფილტრი არის სარეცხი მანქანის დამცავი ფუნქცია, აგროვდება ჭუჭყი, შეიძლება შეგხვდეს მომძრალი ღილები, ხურდაფული ან რაიმე სხვა რკინის დეტალი. სარეცხი საშუალების მოსათავსებელ კონტეინერს ასევე გავრეცხავ გამდინარე წყალში. სუფთა ნოტიო ტილოების მეშვეობით დასუფთავებ ყველა იმ ზედაპირს, რომელიც წინასწარ ჩავალბე და ამის შემდეგ გარეცხილ დეტალებსაც უკანვე დავაბრუნებ. მას შემდეგ, რაც დავასუფთავე ყველა ხილული დეტალი, უნდა გადავიდე შიდა მექანიზმების მოვლაზე. ამისათვის მე ვიყენებ ჩვეულებრივ საკლებ სოდას, რომელსაც მოვათავსებ ბარაბანში და მანქანას ჩავრთავ ყველაზე გრძელ რეჟიმზე და ყველაზე მაღალ ტემპერატურაზე. რეცხვის რეჟიმი, რომელიც ჩავრთე სოდით, დასრულებულია და ეხლა გადავდივარ შიდა წმენდის მეორე ეტაპზე. ამ დროს ვიყენებ ორ ჭიქა თეთრ ძმარს. ძმარი ებძვის ნადებს და ახდენს დეზინფექციას. რეცხვის რეჟიმი იგივეა, ყველაზე ხანგრძლივი, ყველაზე მაღალი ტემპერატურით. ბევრი დიასახლისისთვის აპრობირებული მეთოდია მანქანის წმენდისთვის ლიმონჟავის გამოყენება, რომელსაც ათავსებენ სარეცხი ფხვნილის ნაცვლად სპეციალურ განყოფილებაში. და თუ თქვენს მანქანას აქვს თვითწმენდის ფუნქცია, ზუსტად იძლევა, რომ ეს რეჟიმი გამოიყენოთ. ჩემი სარეცხი მანქანის მეზობელი უნიტაზი. რამდენად ხშირად გვახსენდება ჩვენ დავასუფთავოთ უნიტაზის ავზი შიგნიდან. აქ გვაქვს დამდგარი წყალი, რის გამოც ავზის კედლები იკეთებს ნალექს, გროვდება მიკრობები და გროვდება ნადები. ჩვენ გვინდა, რომ ამ წყლით მივიღოთ სისუფთავე უნიტაზის წინა ნაწილში, ამიტომ პირველ რიგში ის უნდა იყოს სუფთა. როგორც ვთქვი, ამ ვიდეოს მთავარი მოქმედი გმირი არის თეთრი ძმარი. ნახევარ ლიტრ თეთრ ძმარს ჩავასხამ ერთ ავზში და დავაყოვნებ 20 წუთით. ამ ხნის განმავლობაში
ის დაარბილებს ჭუჭს და მოახდენს დეზინფექციას. გავიდა 20 წუთი, დავბრუნდი, გავანთავისუფლე აბს დამდგარი წყლისგან და ღრუბლით დავამუშავებ მის კედლებს. Garda amisa unitazis tsmendisvis da dezinfektsiisvis arsebobs ai eseti sashvalebebi, romolta natili montajdeba unitazis kheluze dapeze, kholo natili pirdapir tavsdeba tsqlis avzshi. Me piradat es ukanasnali varianti mirchevnia, imtom rom fikrob rom tlianad tsqali ijghinteba am khsnalit da plus moqobuloba armishis khels unitazis dasurtavebis protsesshi. Am samushaoebs, romelits shevasrule dghevandel videoshi sashvalod vatareb ფეში ერთხელ. გარდა ამისა, ვუმატებ ერთ პროფილაქტიკურ პროცედურას, რომ თავიდან ავიცილო მილების გაჭედვა. სპეციალურ საწმენ საშუალებას ვყრი ნიჟარის და ტრაპის მილში, დაახლოებით 2-3 წუთში ვამატებ 100 გრამ ადუღებულ წყალს და 5-7 წუთი ლოდინის შემდეგ გამდინარე წყლით ვრეცხავ მილებს. ბოლოს აუცილებლად კარგად გავანიავებ ამ სივრცეს. ყველა ამ დეტალმა, რომელიც მე დღეს დავასუფთავე, ჩემი აზრით შვებით ამოისუნთქა და მითხრა მადლობა. თუ თქვენთვის სასარგებლო იყო ამ ვიდეოს ყურება, რაიმე ახალი გაიგეთ, ან უბრალოდ გესიამოვნოთ, მოიწონეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი. მომავალ შეხვედრამდე. სადმა გადავიღოთ. ძალიან პატარა სივრცეა. ეს სარეცხი მანქანა არის, სარეცხი მანქანა. სარეცხი მანქანა. ეს სარეცხი მანქანა. აა, ჩამ Ну, конечно, я понял, что это его. Чанс.